Telekompania Imedi და Prime Show Studio წარმოგიდგენთ. სიმართლე ზოგჯერ ძვირად გვიჭდება, ზოგჯერ კი მასში დიდ ფულს იხდიან. სიცრუის დეტექტორში სიმართლის ფასი 100,000 ლარია. Ორადორი რამ, რაც თითოეულ ადამიანს აშორებს 100,000 ლარს. Ამ სავარძელში მოხვედრის შანსი და 21 შეკითხვაზე გულწრფელი პასუხია. Მან უნდა აღიაროს სიმართლე, მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. Ყველა მონაწილე წინასწარ გადის ტესტირებას პოლიგრაფზე. Მათ არ იციან შედეგები, მაგრამ თუ კი ისინი 21 შეკითხვას გულწრფელად უპასუხებენ, დარბას 100,000 ლარით დატოვებენ. ხატია სიჭინავა, ტელეწამყვანი. Მან დეტექტორზე 51 შეკითხვას უპასუხა. აქედან შერჩეულია 21. ხატია სიჭინავას სიმართლეს დღეს სიცრუის დეტექტორი გაზომავს. სიცრუის დეტექტორის წითელ სკამზე ვიხილავთ არაჩვეულებრივ ტელეწამყვანსა და ჟურნალისტს, ასევე მრავალშვილიან დედას, ხატია სიჭინავა. Და როგორც იქნა, შევხვდით გადაცემაში. ესე არ მოგესალმო? როგორც შენთვის იქნება უფრო... წერა, მე მაინც მგონია, რომ რაღაცა უკვე კორონა ვირუსმა შედარებით მოიკოჭლა, ცოტა შეგვიძლია უკვე ხელი ჩამოვართვათ ერთმანეთს უფრო თავად. ხო, მე არ მაქვს პრობლემა, ასე რომ. ანუ შენ თუ ესე იყავი. მთელი პანდემიის პერიოდში, ხო? ხო, და ალბათ ამიტომაც თქო უარი ჩემზე. COVID-მა. არ მოგეკარა? არ მომეკარა. ძალიან საინტერესო დასაწყისი აქვს, ხო? დაიკავო წითელი სკამი. შენ დეტექტორზე გაიარე 50 შეკითხვა. Da, akedan 21 შეკითხვა ამორჩეული იმისათვის, რომ მოიგო 100,000 ლარი. Მაგრამ 100,000 ლარამდე გვაქვს რამდენიმე ეტაპი და არჩევანი. Ხო არ ნერვიულობ? Უფრო ალბათ დეტექტორზე, აქ უკვე სანერვიულო არაფერია. მთელი ოჯახით გვეწვიე, საკუთარი შვილებით ხარ მოსული. Მინდა მივესალმო ამ არაჩვეულებრივ ულამაზეს ქალბატონებს აპლოდისმენტებით და გაგვაცანი თითოეული მათგანი. ეს არის ჩემი და ნინო სიჭინავა. მართალი არ გევარდ ფიზიკურად ერთმანეთს, მაგრამ ესე გესტი არაჩვეულებრივი ორი თავით მაღალი ჩემზე დამყავს. სასიამოვნოა, ნინო. ეს არის ჩემი პირველი შვილი, გაბრიელა. ძალიან სერიოზული, ისეთი როგორც ხედავთ. ეს არის ჩემი მეორე შვილი, ოლი, რომელიც არის სპორტსმენი და ძალიან უყვარს სპორტი. ეს არის ჩემი მესამე ყველაზე ნაზი, ევა. Да, მასთანავ ყველაზე ისეთი ხისტი ხასიათი აქვს. Сад არის მეოთხე პატარა. Ай, მეოთხე პატარა გადაცემას ჩაგიშლიდაც და ამიტომ არ მოვიყვანე. Რამდენ წლის არის? Ორის გახდება ორ თვეში. Да, Сад არის ამ ყველაფრის პროექტის ერთ-ერთი ავტორი, мама. ერთ-ერთი ავტორი, საფცხეროდ ისე მოხდა, რომ მამამის ოპერაცია დასჭირდა და ზუსტად აი ჩაწერის წინ 1 საათით ადრე დაურეკეს და მოხდა ისე, რომ წავიდა. მოსურვებ მამამის გამოჯამრთელებას და შენ გისურვებ გულწრფელობას და რაც საკვირველია სიმართლეს მოგებას. როგორ იცნობ შენს დას? გულწრფელი ადამიანია? ძალიან. ბავშვებო, დედიკოს ოდესმე მოუტყუები ხარ? არა. არა, რაც მახსოვს არ მოუტყუებია, მაგრამ აი ხანდახან ისე აშრო გეგონება მოგატყუებს, მაგრამ მაინც სიმართლეს ამოსვამე. არ არის ისე რომ ამე ტყუილი თქვას, არა შეუძლია, ხო? არ შეუძლია. არ კეთილი ტყუილი არ არსებობს? არც კეთილი, არც როტი მწარე სიმართლეს გეუბნება. ხატია, მე ძალიან კარგი შეკითხვა მაქვს მომზადებული პირველივე და მოდი დავსვა და დავიწყოთ თამაში. გისურვებ წარმატებებს. პირველი შეკითხვა ხატია სიჭინავას. თვლით რომ სამაგალითო დედა ხართ? კი. ეს პასუხი შვენიერი არის. არა, რაღაცა დასტურისთვის ჯერი კიდ გაიხედეთ. ბავშვებმა მოგწეს დასტური? კი, ბავშვებმა მომწეს დასტური. დამარწმუნეს რომ სწორად ფიქრობდი. სიმართლე. მილოცავ პირველსი აპლოდისმენტები დედას აუცილებლად. მე მაინტერესებს რაში გამოიხატება ის რომ მიგაჩნია რომ ხარ სამაგალითო დედა.
იმაში რომ ესეც ჩემს თავს უსვამ შეკითხვას, მინდა თუ არა რომ მაგალითად ჩემი შვილები იყვნენ ჩემნაირი დედები, როცა გაიზრდებიან, დაუფიქრებლად მინდა კი ნამდვილად რომ იყვნენ ჩემნაირი დედები, ის რომ ჩემთვის პრიორიტეტი არის შვილები და არა საკუთარი კარიერა ან საკუთარი თავი. აი, ბალანსი სად არის, აი ვთქვათ ეხა. არ არის ბალანსი, თუ მე კითხები დედობასა და თავისუფალ დროს შორის. არ არის ბალანსი, გიორგი. ჩემ ქმარს მაგალითად ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ მე დავბრუნდე ტელევიზიაში და ვიმუშაო ტელევიზიაში. თუმცა ტელევიზიას შენ იცი რა მხალა დრო მიაქვს და რა მხალა ენერგია. შესაბამისად, მეც როცა მიფიქრია, რომ დავბრუნდე ტელევიზიაში, გავაკეთო ჩემი პროექტი, იქნება ეს თუ რაღაცნაირად ჩავერთო სხვა პროექტში, ბევრი ფიქრის შემდეგ აღმოვაჩინე, რომ მე აღარ მექნება ის დრო და ის ენერგია, რაც 4 ბავშვს ჭირდება ყოველდღიურად. გაბრიელა რამდენი წლის? გაბრიელა არის 11 წლის და ის აბსოლუტურად დამოუკიდებელი აზროვნების არის და თვითონ არჩევს უკვე თეთრს და შავს. რა თქმა უნდა, არის ეს თაობებს შორის ბრძოლა აუცილებლად, იმიტომ რომ რაღაც მომენტში შეიძლება ჩვენი ინტერესები ერთმანეთს ეჯახებოდეს. გაბრიელა, დედასთან გაქვს ხოლმე აი აზრთა სხვადასხვაობის მომენტი? მართალია, ჯერ პატარა ხარ, 11 წლის ხარ და მე ხა ძალიან სერიოზულად არც მინდა კითხო ეს როგორც უფროსებს დაუსვამდი ამ შეკითხვას, მაგრამ აი რაში ეთანხმები ან არ ეთანხმები და როგორი დედაა ხატია? ძალიან კარგი დედა არის ხატია, ძალიან სამაგალითო არის, რადგანაც ისეთ რაღაცებს გვასწავლის, რაც ჩვენ არ ვიცით და ძალიან გამგვაძგება მომავალში, მაგრამ ხანდახან არის ხოლმე რომ მე სხვა აზრი მაქვს და დედიკოს სხვა აზრი აქვს. აი, რასთან დაკავშირებით? აი, სრულიად ერთნაირი აზრი არ გვაქვს. მაგალითად, მე მომწონს K-pop-ი და დედიკო, აი, კორეელები მომწონს მე და დედიკო ამბობს, რომ არ არიან ლამაზები, მაგრამ მე მაინც მომწონს. მაგრამ შენ როცა არ ეთანხმები დედიკოს, რა პასუხი აქვს ხოლმე ამას? როცა არ ეთანხმები დედიკოს, ანუ დედიკო არაფერს არ იძახის, იმიტომ რომ იცის რომ მე ჩემი აზრი მაქვს და ანუ პატივს ცემს შენს აზრს. კი, პატივს ცემს შენს აზრს. ძალიან მნიშვნელოვანია. პატარებსაც ვკითხოთ, როგორია დედიკო? დედიკო არის კარგი. იმიტომ რომ გვასწავლის დიდების რაღაცას და კიდევ ყოველთვის გვეხმარება რაღაცეებში. მაინც რაში გეხმარება? კი, მაგალითად არ ვიცი ხოლმე მათემატიკა, ვერყვი ხოლმე და მეხმარება. და რას გეტყვის ევა? უჯერებ დედიკოს? ხანდახან კი, ხანდახან არა. აი, გულწრფელი ყოფილა ევა. რაში არ უჯერებ ხოლმე? აბრაზე? კედელს რო ხატავ, მიბრასდები. რას რო ხატავო? კედელს. კედელზე რო ხატავ? მართლა? ბავშვი ხატავს თურმე კედელზე და კი, აქვს მონაცემები კედელზე ხატვის, სერიოზულად. მე შეიძლება რომ კედელზე ხატოს წარმომიდგენია რა იქნება. აი, მამას რა როლი აქვს ამ ყველაფერში? ჩემ ქმარს აქვს აღებული უკვე შემეცნებითი მხარე, შეიძლება ითქვას. ყოველ საღამოს აქვს ესეთი რიტუალივით, რომ მამამ და შვილებმა უნდა უყურონ რამე ფილმს, მე უნდა გაარჩიონ ეს ფილმი, კარგი პერსონაჟი რომელი იყო, ცუდი პერსონაჟი რა. აი, უფრო მეგობრული დამოკიდებულება აქვს, უფრო მიყავს გასართობად, მაგალითად, როცა მე თავისუფალად რომ რჩება იმისთვის, რომ თუნდაც სახლი დავალაგო ან რაღაც წიგნი წავიკითხო. მამა თქვენი მეგობარია, მე როგორც გავიგე. აბა, რისი თქმა გინდა? ერთხელ კი კაცი ვიყავით და დედიკოს უნდა დაელაგა სახლი. ხო და მამი ითა რომ ჩვენ რაღაცაებ ვაკეთებდი, ვერ ალაგებდა და მამიკომ წაგვიყვანა შორს ტყეში. მთაზე ავე თუ სადღაც ეგეც რაღაცა თან და თან წავიღერ პიკნიკისთვის რაღაცეები. მაგრამ დედიკო რო ალაგებდა, მე არ შეგეცოდა? დედიკო თვითონ არ უნდა და წამოსულა. უნდა და განმარტოვება ხო თქვენგან ცოტა ხანს? აი, ჩემპიონი მამიკოს შვილობა როგორია? კარგი არის ჩემპიონი მამიკოს შვილობა, რადგანაც არ უნდა რომ ჩვენ ნაზები ვიყოთ ძალიან და ვიცოდეთ თავ დაცვა, ეგ უნდა რომ ვიცოდეთ და როცა ძლიერი გოგოები უნდა რომ ყავდეს, ხო? კი, კი. როცა ვიყვიდებთ ხოლმე, სულ გვავარჯიშებს ხოლმე კიკეჩი. რა მაგარია. მამიკო და ვინ გაყვა მამიკოს კვალ საქედან? ლეგიონი ყავს, ყველა მიყვება, ყველა ვარჯიშობს, ყველას მოსწონს აი ეს მომენტები ვარჯიშის, თავდაცვის იქნება თუ რაც არის. მოკლედ თავის პატარა ლეგიონი ყავს, რა ეს პატარა ჯერ არ არის ჩართული, ძალიან პატარაა და ველოდებით.
ჩვენი. სხვადასხვა დედიკოცი გვენაირად გვემეგობრება და დედიკოცი გვენაირად კარგი არის როგორც მამიკო და ვერ ვარჩე მე მაგალითად დედიკო უფრო მომწონს თუ მამიკო, იმიტომ რომ ორივე ძალიან კარგები არიან და ორივე ძალიან გვეჭირება. ასაყვარლები, ბედნიერი ბავშვები ხართ. მე გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს თქვენს მშობლებთან ერთად და ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ჩვენ აქ მაინც სიცრუის დეტექტორია, ჩვენი წესები და კანონები გვაქვს ამ გადაცემაში. სამწუხაროდ ბავშვები ყველა შეკითხვას ვერ დაესწრებიან, ესეთი წესია სრულწლოვან ასაკამდე, ამიტომ მხოლოდ დედაზე შეკითხვით შემოვიფარგლოთ თქვენთან. მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატებები და ძალიან მიყვარხართ. ტაში დაუკარით დედიკოს. მეორე შეკითხვა ხატიას. ხასიათი ვიზუალზე გამორჩეული გაქვთ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ვიზუალი ისეთი გამორჩეული, რომ ხა ერთი ნახვით თვალში ეცეს ვიღაცას და დააბახსოვრდე. ესეთი გამორჩეული ვიზუალი აშკარად თვით კრიტიკის არამგონია რომ არ კონდეს თვით კრიტიკის მე მახსოვხარ ტელეეკრანზე სწორედაც რომ ვიზუალურად მახსოვხარ ძალიან კარგად და დაგიმახსოვრე ვიზუალით მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ ვიზუალზე ბევრად გამორჩეული და მყარი ხასიათი მაქვს და შესაბამისად ჩემი ხასიათი უფრო ახსენდებათ ჩემ აი როგორია შენი ხასიათი ვიცი რომ ერთი ხარ ზოდიაკოთი და პირდაპირი ხარ ძალიან ჯიუტი ვარ და იმ შემთხვევაშიც თუ ჩემი სიმართლე და პირდაპირობა დისკომფორტს მიქმნის რაღაც მომენტში, მაინც ვარჩევრობ თქვა სიმართლე, ანუ ხასიათი მაქვს ესეთი არ შემიძლია. ამ სიმართლის გამო პრობლემები თუ შექმნია? პრობლემები რა, უფრო ბულინგის მსხვერპლი გამხდარ ვარ, ვიდრე პრობლემებს ესე ადვილად მე ვერავინ ვერ შემიქმნის, მაგრამ ზოგადად ანუ ყოფილი. უბრალოდ მე თვითონ ეს მსხვერპლის ნიშნულობა არ მომწონს. მე არასდროს არ ჩამithulia ჩემი თავი ბულინგის მსხვერპლად. ბულინგის მსხვერპლი შენ ხარ მაშინ, როცა ეს ბულინგი შენ ზუსტად იმ ადგილას გირტყავს, სადაც ისინი ცდილობენ რომ დაგარტყან. აი ეს ახლა რაც ჩემს ირგვლივ მიმდინარეობს, ანუ ეს ბოლო პერიოდი განსაკუთრებით როცა პიკში ვიყავი ჩვეულებრივად და აი ბოლო პერიოდი რას ბოლო ორი წელი? აი ხო, აი ეს პანდემიის პერიოდში რაც ხდებოდა და ნუ აი არ ვიცი ყველა ასპექტში ცდილობდნენ, ყველა ჩემი წინადადება თავისებურად მოეტრიალებინათ, გაეშიფრათ, გადმოეცათ. ну ай удидеси булинги მიმდინარეობდა სოციალურ ქსელში. აი რა იყო ყველაზე შეურაცხყოფელი? მე მესმის ერთი არეთ ახმებოდი ადამიანს, მაგალითად შენ ხა ვაქცინის მომხრე არიყავი და საკმაოდ ხმამაღლა საუბრობდი ამაზე, მაგრამ რა იყო ის პასუხი, რასაც იღებდი? ხა მეც არ გეთახმებოდი და შეიძლება დღესაც არ გეთახმები, მაგრამ მე არასოდეს დამიწერია სოციალურ ქსელში შენზე რაიმე ну арт შეკამათები ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არ დამიწერია რამე ისეთი, რითაც მოგაყენებდი შეურაცხყოფას ან რაღაცა ბულინგის მსგავსი იქნებოდა. მე მაქვს ოქროს წესი. მე არასდროს არ ვკითხულობ საკუთარ თავზე კომენტარებს. მე აკრძალული მაქვს ყველა მეგობრისთვის, რომ ჩამიგდონ სკრინები და მაჩვენონ როგორ მაბულინგებს ვიღაც. არ მაინტერესებს. ანუ დაბლოკილი. დაბლოკილი მაქ. მე ეს არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს ადამიანები, ვინც მე მაბულინგებს ჩემთვის არიან ძალიან უმნიშვნელოვანი. მე მათ არ ვიცნობ. მე არ მაინტერესებს მათი დღის განრიგი, მათი აზროვნება. არაფერი არ მაინტერესებს ამ ადამიანებს და რატომ უნდა მაინტერესებდეს მათი აზრი ჩემს შესახებ? ხო, ხა, ნუ ესე ჩამოჯდე და იკითხო. არა, არა, მე არც გასაგებია, მაგრამ როცა იმ შემთხვევაში, როდესაც არის, როგორია თქვა, რომ აი მაგალითად არ გეთანხმებიან და შენი ლანძღვა მიდის რომელიღაც გვერდზე ან ჯგუფში სოციალურ ქსელში. ხო, გეუბნებიან. ძალიან იშვიათ შემთხვევაში, როცა მოუნიშნივარ ვიღაცას მე თვითონ და ესე გადავსულ ვარ და ესე გამხდარ ვარ იმის მოწმე რა ხდებოდა იმ ადამიანის პოსტის ქვემოთ მაგალითად, რომ ამ შემთხვევაში მე უბრალოდ მეწოდება ეს ხალხი, იმიტომ რომ აგრესია ზოგადად ითხოვს და ნეგატივი, იმხელა ენერგეტიკას ჩვენგან. ჩვენ ისე უაზროდ ხარჯავთ ამ ენერგიას აგრესიის დროს, რომ მე ეს ადამიანები მეწოდებიან, რომ იფიტავენ თავს იმისთვის, რომ ვიღაც ადამიანი დააბულინგონ. გარეგნობაზე თუ იყო ბულინგი მაგალითად, აი რო ეხებიან, მე ყველაზე მეტად მეზისღება, როდესაც უკვე გადადიო. გარეგნობაზე ჩემი ბულინგი დაიწყო 2005 წელს, როცა მე დავჭექი ეთერში. ჯერ კიდევ ადრე. ჯერ კიდევ ძალიან ადრე. სოციალურ ქსელებს არ არსებობდა. სოციალური ქსელები არ არსებობდა, იყო მარტო პირდაპირი ეთერი და ეს მესიჯები, რასაც იქ
სადღაც სოციალურ ქსელში კი არი წერებოდა, სადაც ვერ ვნახავდა, ვერ წავიკითხავ. მომდიოდა პირდაპირ ეთერში. შემახინჯო, რას გევხარ? სარკეს ჭაიყედე. სათვალე გეკეთა. სათვალე მეკეთა და ამიტომ ძალიან ბევრს ვეგონე. მახინჯი ხარ და მალავს სახეს. მეც მახსოვს. კი ბატონო, ვეგონე ელამი, ვეგონე ცალთვალა, ბრმა, რავი რა აღარ ვეგონე ხალხს. ამ გადაცემის ფიშკაც სწორედ ეგ იყო, რომ უნდა ვგონებოდი. ანუ რაც უფრო მეტი ინტრიგა იყო, რა თქმა უნდა, უფრო პოპულარული იყო გადაცემა. იმ შემთხვევაში არ არსებობდა თან სატელევიზიო სივრცეში არანაირი ток-შოუ და ეს იყო პარადი მიმყავდა ფაქტიურად, ესე იგი სატელევიზიო სივრცეში. არ ვიცი ხა ეს დისკრიმინაცია იმედი არ ჩამეთვლება, არც ტირაჟირებად, მაგრამ მაგალითისთვის სპეციალურად მინდა მოვიყვანო. აი, თქვა ერთ-ერთმა ექიმმა, რომელიც არ ეთანხმებოდა შენს მიდგომებს, ანუ ანტივაქსერი არისო და იმიტომ არ ეკეთებს ვაქცინასო, რომ ბოტოქსებით აქვს სახე გატენილიო. მე რაზეც ძალიან ისეთი რეაქცია მქონდა ეთერში, რომ ძალიან ხოთ ხა, ნუ შევეხებით ადამიანებს წითელ ხაზებს ნუ გადავალთ. ვერ ყოფილა კარგი ექიმი. აქვე შემიძლია ვთქვა. თუნდაც იმიტომ, რომ თუ ჩემს ნაოჭებს შეამჩნევ სახეზე, მიხვდები, რომ სახეზე არაფერს არ ხმარო. ტუჩები აქ დაბერილია და ბოტოქსი. ტუჩები მაქვს დაბერ, ბოტოქსი ტუჩი არ იბერება, ჯერ ეს ერთი აქედან დავიწყოთ. ანუ კი ხო გეუბნები, ცუდი ექიმი ყოფილა. ანუ არ იცი სწორად რა უნდა ეთქვა და რით გამოეხატა თავისი გაღიზიანება. ანუ ეს იყო 2005 წელს, როდესაც მე ვიჯექი ეთერში და საქართველოში პირველად შემოვიდა მცნება ტუჩის დაბერვა. და რა თქმა უნდა, მე 25 წლის ასაკში როცა არაფერი არ გაინტერესებს საკუთარი გარეგნობის გარდა და ორიენტირებული ხარ აბსოლუტურად სხვა მხარეს რა, ეხა ვერავინ ვერ წარმოვიდგენდა, მეც ვერ წარმოვიდგენდი იმ შემთხვევაში, რომ მოვიდოდა დრო, როდესაც მე აბსოლუტურად სხვა ცხოვრებას ავირჩევდი და სხვა რელსებზე გადავჯდებოდი. და ეს იყო ჩემი პირველი და უკანასკნელი მოდის აყოლა. მაგის მე ტანსაცმელშიც კი არ ყვები მოდას. და ინანე მას, ანუ ძალიან ვინანე, თუმცა ვერ ვიტყვი ნამდვილად ცოდვას, რომ მივედი ექიმთან. საკმაოდ ცნობილი ექიმი არის, ვინც გამიკეთა. მან მითხრა, რომ შენ არ გჭირდება და არ გაიკეთო. უკან მაგდებდა, რომ შევედი კაბინეტში, მაგრამ ნუ აი მე მონდომებული რომ გინდა, თორა მინდა და რას ქვია, კაცო, თქვენ ვინ გეკითხებათ? მე მინდა, მე მოვედი და თქვენ ბალდებული ხართ. აი, ძალიან ვაფასებ ამ გულწრფელობას, ადამიანი თვითონ მიყვება თან ახლა მე მერიდება ხოლმე ესე ძახ ტურჩზე საუბრო ქალბატონს გადაცემაში რესპონდენტს ან ისეთ სახიფათო თემას სხვა შორს, მაგრამ ამას რო ესე ეხებიან ხოლმე ხა, შეიძლება მე მომწონს დაბერილი ტუჩი ან პირიქით არ მომწონს დაბერილი. ეს არის თითოეულის არჩევანი. გიორგი, მე აუცილებლად უნდა გითხრა, რომ ყველა გოგოს თავისი საკუთარი არჩევანია, რასგა როგორ ჩაერევა საკუთარი სახის თუნდაც ფორმირებაში, იქნება ეს ღაწვები, ტუჩები, თუ რაც არ აქვს მნიშვნელობა. მოკლედ ამ ექიმმა როცა გამიკეთა და ეს არის 9 გრამი თუ დაიჭერებ, ერთიც არ გამიკეთა, იმიტომ რომ იცოდა, მითხრა, რომ ეს არის ის პერიოდი, როცა გელი კი არა, ეს არის ბიოპოლიმერი, რომელიც აღარ გამოდის ტუჩიდან, არ ქრება. რაც გაქვს, გააქვს მთელი ცხოვრება. მაშინ იმ წლებში ვინც გაიკეთა, სხვათაშორის ძალიან ბევრი აღმოჩნდა ამის მსხვერპლი, შეიძლება ითქვას საკუთარი გადაწყვეტილების მსხვერპლი ვარ მე პირადად. მაშ ასე, მესამე შეკითხვა ხატიას. ჰოთელობა თქვენი ბულინგის მიზეზი გამხდარა? კი, ბევრჯერ. ეს პასუხი მედეა იყო ხოდიდან და ხატია რატო გახდა ბულინგის მიზეზი? სიმართლე. აი, ფოთზე რას გეუბნებოდნენ? ფოთზე მეუბნებოდნენ ზოგადად ჩამოთრეული. ეს არის ზოგადად ძალიან ესეთი გამონათქვამი რა. ნუ, დისკრიმინაცია. ცნობილი დისკრიმინაცია, რომელიც დღემდე გრძელდება, კაცო, ეს არასდროს არ მორჩება, მე ესე ვფიქრობ რა. აი, როგორ ჩამოეთრიე, შეგძლია გვიჩი? აი, მთელი ჩემი არა, აი, სპეციალურად ვამბობ რა, აი ჩამოთრეულს რო ამბობენ ადამიანებზე, რომლებიც რა ვიცი ხა, ხატია ფოთიდან ჩამოეთრა, მე სოხუმიდან ჩამოვეთერი ომის მერე, ისა რა ქვია, გალაქტიონ ჩამოთრეულია, სხვათა შორის გალაქტიონ ჭვიშიდან არის ჩამოთრეული. ასევე კონსტანტინე განსაკუთრებით ჩამოთრეულია ვაჟაფშაველაც ხურჯინით ხელში, სტუმარ მასმინძელი ჩამოათრია თბილისში. იმედია ყველა ხვდება ხა ამ ხო რაღაცა ხა სარკაზმულად ვიძახი,
ჩამოთრეული, მოიცა ვინ არის კიდე ჩამოთრეული? ოი, მე ძალიან ვიცი. ილია ჭავჭავაძე ჩამოთრეულია, კოტე მარჯანიშვილი ჩამოთრეულია. ხო და, მოკლედ, ჩემი ჩამოთრევის ისტორია მინდა მოგიყვე. მე რომ ამ ქალაქში ჩამოთრევა გადავწყვიტე. ხო. ჯერ კიდევ 13 წელს ვიყავი. 93-იან წლებზე გელაპარაკები, გიორგი, ეს არის უსაშინლესი წლები ჩვენ ცხოვრებაში. სადაც ესეთ საზე მზის მაგივრად ბომბებს ხედავდით ბავშვები და ჩვენი მამები. მთელი ღამე აკრიშკა როგორ არის ქართულად ხალხო? საბურავი. მაინც იქედან ვარ რა ვქნა 95 წელს. არა, არა, იცი რა, ეს იმიტომ რომ ბავშვებიდან გახსოვს ეგ ფრაზ მეც ეგრე მემართება, ხო იცი? მოცაყვები სოხუმ ევაკუაციის რუსული სიტყვები. კი, მთელი ღამე სამეზობლო კაცები იკრიბებოდნენ, საბურავებს წვავდნენ და ათენებდნენ სახლებთან, რომ არავის შემოვარდნილიყო ჩვენთან სახლებში. ამ დროს უკვე სოხუმი დაცემული იყო. შეიარაღებულმა პირებმა ფორმებით мама ჩემი და დედა ჩემი დააბეს პირველ სართულზე და ერთადერთი გაითვალისწინეს ის, რომ ბავშვებთან არ ამოვიდნენ მეორე სართულზე. ომში სამწუხაროდ ეს მარადიორობა ხდება. ვისთან ჩამოხვედი? დედა ჩემთან, რომელიც იმ პერიოდში იყო უკვე საკმაოდ მრავალწლიანი გამოცდილების ჟურნალისტი. თბილისში იყო გათხოვილი. ის ჩემზე ადრე ჩამოეთრა, შეიძლება ითქვას. მე ახლა მინდა რომ დაგისვა მეოთხე შეკითხვა და კიდევ ერთი გულწრფელობა მოვიპოვოთ. ჯერათ რომ თქვენი და თქვენი მეუღლის ოჯახის შექმნა ღმერთს სურდა. კი, ეს პასუხი არის. სიმართლე. უბრალოდ ჩვენ იმდენი წინააღმდეგობა და განსაცდელი გავიარეთ, სანამ ოჯახს შევქმნით, რომ ეს რომ ღმერთის სურვილი არ ყოფილიყო, ჩვენ ნამდვილად არ ვიქნებოდით დღეს ერთად. ჩემს დედამთილს კეთილის მსურველები სრულიად საქართველოს მასშტაბით ურეკავდნენ და ეუბნებოდნენ, რომ ნუ ესე იგი მე არ ვიყავი ოჯახში შესაშვები. რაც რა თქმა უნდა მე თვითონ ვარ დედა უკვე დღეს. მეც მყავს ბიჭი და ალბათ როცა გაიზრდება, სრულიად საქართველოს რომ დამირეკოს და არ გაუჭირდება იცი ალბათ ჩემთან სრულიად საქართველოს დარეკვა. რო გაგაგიჟონ. რო გამაგიჟონ, რო იცი რა, აი შენ შვილს მოყავს გოგო, რომელიც არ შემოუშვა. მთელ შენს აი ესეთ შემდგარ და შექმნილ ოჯახს ჩამოანგრევს და არ გინდა. დიდი შანსია, რომ მეც მოვექცე აი ამ საყოველთაო აზრის ქვეშ. აა, ნუ დედამთილი მოექცა ამ აზრის. რაღაც მომენტში მოექცა, კი რა თქმა უნდა, ადვილი დასაჯერებელი იყო უცნობ ადამიანზე, იმ რასაც 100 ადამიანი გეუბნებოდა ალბათ. და მოექცა კი ამ აზრის ქვეშ და ჩვენ დავდექით ფაქტიურად არჩევანის წინაშე. გვინდოდა თუ არა ერთად გაგვეგზელებინა ცხოვრება. დაშორდით ერთმანეთს, მე ვიცი. კი, ჩვენ დრო ავიღეთ იმისთვის, რომ ორივეს გწოდნოდა, დავრწმუნებულიყავით საკუთარი გრძნობების სიმართლეში და რაღაცა არასწორი გადაწყვეტილება არ მიგა. რამდენ ხანს გასტანა ამა? დიდი ხანი გასტანა, ამან 6 თვე გასტანა. აა. ფეხმძიმე იყავი მაგ პერიოდში? კი, ამ პერიოდში ვიყავი ფეხმძიმე და ორმაგად ძნელი იყო ჩემთვის, რა თქმა უნდა. იყვარდათ ერთმანეთს? კი, მიყვარდა, თუმცა როგორი თემა იყო, იცი, გიორგი, მე არ მინდოდა, რომ რაიმე სხვა რამეს ეთამაშა ჩვენი ოჯახის შექმნაში მთავარი როლი. მე მინდოდა, რომ მთავარი როლი ჩვენი ოჯახის შექმნაში ქონოდა სიყვარულს. და შესაბამისად, მე მზად ვიყავი იმისთვის, რომ ეს გამოცდა გამელო. აი, როგორ გაიცანით რამაზი და როგორ მოხდა ეს თქვენი დაწყვილება? აა, ჩვენი დაწყვილება, ნუ რა თქმა უნდა, რამაზის უფრო ადრე ვიცნობდი, ვიდრე დავიცნობდი. ვინ არ იცნობდა? იყო ევროპის ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი, აღარ ჩემპიონი იყო ზოგადად. მოგწონდა თუ არა? კი, როგორ შეიძლება არ მოგწონებოდა, როცა საქართველოს ამაყობდა მისით და ნუ მისი ყოველი გამოსვლა, რომ აი სადაც არ ნუ ბარში მოხვედრილ ვარ ხშირად, სადაც ჩართული იყო ტელევიზორი და მთელი ბარი რომ გულშემატკივრობს, რომ აბა მიდი და რა ხო ხდები, ანუ მაშინ ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ იმას ვისაც ტელევიზორში ვუყურებდი და გულმიფრიალებდა, რომ აბა მიდი მოიგე და რაღაცა, მასთან ერთად გავაგზავნებდი ცხოვრებას, ეს ჩემთვის ზოგადად ძალიან წარმოუდგენელი იყო, ალბათ არც მიფიქრი ამაზე არასოდეს. მაგრამ მე მოხდა ისე, რომ 2008-ში ომის დროს
გადაიკვეთა ჩვენი გზები. ახლა წარმოვიდგინე შენ მე და არა, კაცოს ის დაჭრილი და ვაიმე არა, სამბო. თუმცა აუცილებლად მუშველიდი რა თქმა უნდა რომ ყოფილიყო დაჭრილი მაგაზე თავს არ შევიკავე. სად შეხდი? ხო, მოკლედ მოხდა ის, რომ სადღაც წეულებაზე ვნახეთ ერთმანეთი და ამის მერე ძალიან მალე იყო ჩემი დაბადების დღე და უცხო ნომრიდან მომივიდა მესიჯი, რომ გილოცავ დაბადების დღესო და ნუ შესაბამისად ვაიმე ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ვიხარ თქო მივწერე და ძალიან კარგად მახსოვს, მაშინ იყო ბაქოში და იქიდან მომწერა, რომ მე ვარ რამაზ ნოზაძე. აი ეს იყო ჩვენი პირველი გაცვლითი. შენ რეაქცია რა იყო? შინაგან. ძალიან ამაყი ვიყავი, რომ გაახსენდა ბაქოში წასული სავარჯიშოდ კაც, რომელსაც ერთი წუთიც არ აქვს და უცებ შენი დაბადების დღე ახსენდება, ნუ რა თქმა უნდა ეს ჩემთვის ძალიან საამაყო იყო და დღემდე ვამაყობ ამ პირველი მესიჯით, ესე იგი ჩვენ შორის. სულ გეკითხებიან რაღაცებს, აი მაგალითად კაცმა რო უღალაკ, მარმა რო გიღალატოს, რა სიზამდე რაღაცებს, სულ სულ ეს მესმის ხოლმე, ყვითელ პრესაში შენთან შეკითხები ხო? რაღაცა ტრენაჟორი ახსენაო ეს თვითონ ახსენა კი. ანუ ზოგადად ეს ყველაფერი არის ხუმრობით და გადატანითი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა. საქმე არის იმაში, რომ ჩვენ ვიყავით ძალიან ზრდასრულები, როცა ოჯახი შევქმენით. 30 წელი ეს არის ის პერიოდი, როცა უკვე გაანალიზებული გაქვს რა გინდა ცხოვრებაში. და შესაბამისად თუ იმ ტექსტზე მეკითხები, რატომ ვუთხარით შემქმარს რომ შენ ხარ თავისუფალი ადამიანი და შენზე არის დამოკიდებული მიღალატებ თუ არ მიღალატებ, მართლა ესე არის. აი ერთ შეკითხვას დაგისვამ ახლა, ეს არის მეხუთე შეკითხვა. აჰა. და ნახოთ შენი პასუხი. მე უღლეს ღალატს აპატიებ? არა. ეს პასუხი არის. შეიძლება ძალიან ბევრმა დაგირეკოს და გითხრას, იცით რა, მე უღლემ გიღალატოთ. კი, კაცო, რა პრობლემაა? გირეკავენ ეგრევე, ხო? ვაი, მე ერთი გამიბედონ პროსტო მეფეც არ მინდა. სიმართლე. ოჰო, არა პატიებ. არა, ვერ ვაპატიებ. უბრალოდ ვერ ვაპატიებ. იმიცი რატომ? იმიტომ რომ ღალატი არის თემა, რომელიც ანგრევს ურთიერთობას. ანგრევს, არაფერს არ ტოვებს მისგან. არც ნდობას, არც სიყვარულს. შენ არ ამბობდი, რომ აი უცხოეთში თუ არის თვეობით და იქ რა რაღაცა მოხდა. ხო და შეხედე, რაში იდო კოდი. მე სიმართლე მინდა. სიმართლეს გეუბნები. მე როცა ჩემკმარს ვუთხარი, რომ შენ როცა უცხოეთში წახვალ, მე არ მაინტერესებს იქ რას შვები. აქ იდო ქვეტექსტი. უბრალოდ ქვეტექსტი ჩემმა ქმარმა ძალიან კარგად წაიკითხა, რაც დააკეთა ჩვენმა საზოგადოებამ. რა თქმა უნდა, ეს იყო ის, რომ აუცილებელი არ არის შეზღუდო მამაკაცი და უთხრა, რომ შენ არ გაინძრე, თორემ ჩვენი ხო, ანუ ხტები? მე უბრალოდ მას მივეცი თავისუფალი არჩევანის გაკეთების. მან ის ზუსტად მიხვდა მე, რას გულისხმობდი ამაში და დღემდე ძალიან წარმატებულად ხდება და იცის, იმდენად კარგად მიცნობს, რისი გამკეთებელი ვარ და რისი არა. შესაბამისად, ზუსტად ვიცით ერთმაც და მეორემაც, რომ ღალატი არის წითელი ხაზი ჩვენს ურთიერთობაში და შესაბამისად ამ წითელ ხაზს თუ გადააბიჯა, ზუსტად იცის, რომ უკვე გააზრებული უნდა კონდეს ის, რომ ამ წითელი ხაზის უკან უკვე ყველაფერი დანგრეულია. და ფაქტიურად რაღაცა ბზარი კირჩება, მაგრამ ურთიერთობა შეწებდა და რაღაც მე არ მჯერა ეგეთ რაღაცებს. ღალატი ნიშნავს, რომ ადამიანს აღარ უყვარხარ, თუ მას სხვასთან ურთიერთობის სურვილი გაუჩნდა. ერთჯერადად. არა აქვს მნიშვნელობა რა. ანუ всё, იქ შენი სიყვარული ჩამქრალია. არა, მე შენი მაინტერესებს, აი ხატიას რეაქცია, რომ აი რომ მოხდეს მსგავსი. მე ვინახავს ადამიანები უთქვამთ, რომ იცი რა, აი რომ იღალატოს შეიძლება ვაპატიო. მე რა ვაპატიო? კაც მამაკაცს უთქვამს. ქალს უთქვამს. მამაკაცი და საერთოდ არ მესმის აი ეს. რატო ახლა რატო ეს ვერ გამიგე? ეხლა ის არის შეხედე რატო? აი ახლა გეტყვი რა დეფინიცია არის. ესე იგი, კაცი როცა ღალატობს. შეიძლება გაუაზრებლად, აბსოლუტურად გრძნობის გარეშე, ანუ. ანუ მამაკაცს შეუძლია გრძნობის გარეშე. მე ვფიქრობ, რომ მამაკაცები კი შეუძლიათ, რომ ასე იქნება ეს სიმთვრალის ბრალი თუ რაც იქნება, აი ესე გაუაზრებლად და მერე ძალიან ინანონ. მაგრამ ქალი, მე თვითონ ვარ ქალი და მე შენ აუცილებლად გეტყვი. ქალს თუ არ შეუყვარდა,
თუ არ შეუყვარდა ის არ უღალატებს მე არ მგონია რომ ის შეეძლოს ხალხ მე შეიძლება ყველა თავისი გადმოსახედიდან შეიძლება არ ვარ მაგრამ ამასაც მოყვება ხა ერთი ამბავი იმიტომ რომ არ ვიცი ვერ გეტყვი ხა მე უნდა დავიცვა მამაკაცები არა მაგ თავი ხა მოკლედ კარგი მე 6-500 ლარიან შეკითხვას დაგისვამ თუ გულწრფელობის შემთხვევაში კრედო ბანკისგან გარანტირებული 500 ლარი ყურადღება რამასთან დაშორების პერიოდში თქვენი მეგობრები სეირის მაყურებლებად გადაიქცნენ. კი, ეს პასუხი არის. ამძიმეა ეხლა ეგ. სადარია ეხლა? ეხლა თავის ცხოვრობენ ალბათ. არ ვიცი ვერ გეტყვი. სიმართლე. გილოცავ 500 ლარი მოიგო ხატიამ და პირველი ეტაპი გადავლახეთ. მე მინდა რომ რამდენიმე სიტყვით მოგიყვეთ კრედო ბანკის სიახლეების შესახებ. თუ თანხა გჭირდება და ყავს ავტომობილი, კრედო ბანკის ავტოლომბარდის სერვისი სესხის სწრაფად მიღების საუკეთესო საშუალებაა. თანხის მიღება შესაძლებელია მხოლოდ ავტომობილის უზრუნველყოფის საფუძველზე. პირადობის დამადასტურებელი მოწმობისა და ავტომობილის ტექნიკური პასპორტის წარდგენის საფუძველზე. თვეში მხოლოდ 2%-დან 6 თვემდე საშეღავათო პერიოდით. რაც მთავარი ავტომობილის შენ სახელზე შენსავე საკუთრებაში რჩება მართვის უფლებით. რაში გამოიხატებოდა სეირის მაყურებლობა ეს გვიან გააცნობიერე თუ იმ მომენტშივე და დაკარგე თუ არა ის მეგობრე მოგიწია თუ არა მათთან დაშორება. იცი როგორ არის გიორგი იმ შემთხვევაში როცა განსაცდელია შენ ცხოვრებაში რაღაცა გრძნობებით თითქოს უფრო ბასრი ხდება და უფრო კარგად ხედავ ყველაფერს უფრო ფართოდ გახელილი თვალებით შეიძლება ითქვას და მე ამ შემთხვევაში ძალიან ადვილად ვარჩევდი აი ამ ჩემი განსაცდელის დროს ყალბ მეგობრულ თანადგომას რომელიც უფრო იყო სეირის მოყვარული ადამიანების მე მაგ დროს გაქეზებდი ალბათ ხო ან ხო აი ესა კი არაფერი არ გამოვა მაგრამ ნუ კაი არ ინერვიულო რაღაც იქნება და ანუ ვცდილობენ რომ კი არ გითხრან რომ აი ნეგატივი შენ და შეირგენ. უბრალოდ აი ჩაგითრიონ, აი ამ არაფერი პოზიტიური არ შეგარჩინონ. ამ თავიანთი განო დაუმთავრებელი ეჭვებით თუნდაც რომ აი მე ეს რა უბედურება გჭირს და რა უბედური ხარ. აი ვითომ კეთილგანწყობით რომ მაქსიმალურად შენ თვით შეფასება იქნება ეს თუ შენი მომავლის იმედი რაც იქნება არანაირი ოპტიმიზმი და ოპტიმიზაცია გამორთოს საერთოდ შენში და ამ შემთხვევაში მე უკვე ძალიან კარგად დავინახე ვინ იყო ჩემი ნამდვილი მეგობარი და ვინ უბრალოდ სეირის მაყურებელი პონტის მეგობარი ესე შეიძლება ძალიან კარგი გამონათქვა მე გვაქვს ქართველებს რაც შეეხება ნამდვილებს სულ ეგეს თითო როლა დამრჩა დანარჩენი დრომ თავისთან წაიღო, ესე შეიძლება ითქვას. ნინო, სახში მეგრულად საუბრობ? არა, რა თქმა უნდა. რატო? რა თქმა უნდა, რატო? არ ვიცით და იმიტომ. არ იცით მეგრული? რაღაცები ვიცი, მაგალითად რო შემაგინო. ძალიან სკანდალური ხდება გააკეთა შენმა და მინდა. არა, სხვათა შორის ფოთში ძალიან ცოტა მიცის ჩემს თაობაში მეგრული. ფოთს დღესაც ვერ გაურკვევიას, გურიას ეკუთვნის თუ სამეგრელოსა. ეხა მე ფოთში ზაგასაყარზე არის ძერეთა. ფოთში მე ნამყოფი ვარ და იქ ყულებში თევზაობაზე ვარ ნამყოფი და ყველაფერი და იქ მეგრელი კაცები რო ლაპარაკობენ. მეგრულად ვერ ვარჩევდი სიტყვებს ისეთ ქალაქში. ბებია ჩემა და ბაბუა ჩემა იცო და მეგრული, მაგრამ სახში არასდროს არ უსაუბრიათ მეგრულად. ანუ დამსახურება იმისა რომ არ ვიცით მეგრული. ასე ანტივაქსერობაში საქმე მოჭორე. გვალოჯგირო. კორონა გეშვი ჩაილურის წყარი. აუ, არ იცი, ესე კარგად. არა, ესე კარგად ნახდად არ ვიცი, მაგრამ ახლა ნუ გაალანძღირებ მაგის გამო ჩემ თავს გეხვეწინე. მეგრული ინტონაცია გაქვს საუბარში დებს. ხო არა. ხოდა მაგ ვიცი ძალიან კარგად, პროსტა აი დეტექტორზე რომ ვჯდები, მავიწყდება ყველაფერი. წვილი და ჭიანჭველა არ იცი? ეხლა ერთი წუთით, რა შენ იცი? კი, ხო, ყველა მიცის ეხლა. ნუ ბევრი. მოყევი. წილი და ჭიჭკეტი აქ დეჯიმალეს მიდართეს შარას. ქიმიოდითეს არც წყარს. წილი გესხაპუ და კინოსხაპუ. ჭიჭკეტია ესხაპუ, დოსხაპუ და კინანთხუ წყარშა. კინანთხუ. მეშვიდე შეკითხვა ხატიას. დედამთილს წენა აპატიეთ. კი.
ეს პასუხი არის. ეხლა ათასობით დედამთილი გიყურებს. ხატია შურს თოკულ სერიალს უყურეს წეგან. ეხლა ჩვენ გვიყურებენ და აინტერესებს სიმართლეა თუ არა. აბა ერთი არის ხო? ხატია შურს სერიალი მეც ნანახი მაქვს. რომელი? დედამთილი. დედამთილი სერიალია? დიახ, სიმართლე. სიმართლეა. ყველა დედამთილმა ამოისუნთა, ესე იგი ძალმა შეიძლება რომ გაპატიოს რაღაცა. აა, მე მეცაც გეტყვი. ხომბრო. რატომ მქონდა წენა? სოციალურ ქსელში შემთხვევით გააზიარა ისეთი რაღაც, რაც შემთთვის იყო ძალიან მიუღებელი, რომელიღაცა ინტერნეტ გამოშვებამ რაღაც ისულელე დაწერა, რაც შენზე? ჩემზე. ანუ პირდაპირ სოციალურ ქსელში დავწერე პასუხი და ეს იყო ჩემი მხრივ ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ მე როგორც აღმოჩნდა გააზიარება საერთოდ არ იცოდა რა იყო და შემთხვევით გააზიარა. ხო. ა ნახვა უნდა და ალბათ და ზუსტად 10 წუთში ჩემი კომენტარი აღებული ავიღე. რა დაუწერე? უბრალოდ ვერ მოვასწარი. არა, მაგარი ისტორიას ყვები, ანუ დედამთილს დაუწერე რაღაცა. Ну, აი ძალიან გაბრაზებული ტექსტი დაუწერე. Ну, რა არის ეს? როცა ეს შემდგარი ბედნიერი ოჯახია და ასეთ რაღაცას აზიარებ, ანუ ასე მსახურება ეს ყოველივე თუ თუნდაც რა. Ну, რაღაცა სისულელე მოკლედ რა. თუმცა მინდა გითხრა, რომ ჩემი დედამთილი არის ჩემი მარჯვენა ხელი. ის რომ არ იყოს, ვერ წარმომიდგენია ჩემი დღის წესრიგი ზოგადად. ბავშვების გაზრდაში და ყველაფერში. ბავშვების გაზრდა იქნება თუ პირადი პრობლემები თუ აი როგორი დახმარებას არ უნდა დამჭირდეს, პირველი ვისაც ვურეკავ არის ჩემი დედამთილი. ანუ შეიძლება ითქვას საუკეთესო მეგობრებსაც არ ვურეკავ. პირდაპირ ჩემ დედამთილს ვურეკავ. მოდი მაშინ ახლა მიმართე დედამთილს, იმიტომ რომ მაინც ახლა შეკითხვა იყო მას ეხებოდა. ხა. მიმართა? მიმართე. დედა, მე მინდა ვუსურო საქართველოს ქალებს, შეიძლება ხა ძალიან ხმამაღალ განაცხადს ვაკეთებდე, მაგრამ ყველა დედამთილი ისე ედგეს გვერდით თავის რძალს, როგორც შენ დგეხარ ჩემს გვერდით. არაჩვეულებრივი იყო, გენიალური იყო და ერთგვარი მადლიერების გამოხატვა დედამთილის მისამართი. მადლიერება და საერთოდ მადლობის განცდა ნებისმიერი ადამიანის წინაშე ეს არის უდიდესი ნიჭი, გიორგი, და ეს ნიჭი არ უნდა დაკარგოს არავინ არავის წინაშე. იქნება ეს რძალი თუ პირიქით დედამთილი. მერვე შეკითხვის დრო დგება. ქონია შემთხვევა, როდესაც სარკეში ჩახედვისას საკუთარი თავი ვერ გიცუნიათ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ალბათ ის უყურებს გადაცემას, ეფიქრებენ რომ გონებრივად ამერია რაღაც და რაღაც მომენტში დისაც დეზორიენტაცია მქონდა. მაგრამ არა, ეს ასე არ იყო. მე მოვყევი ავარიაში, რის შემდეგაც უბრალოდ სახი აღარ მქონდა. როცა რეანიმაციაში გავახილე თვალები, ჩემს დაბნეულ მეგობარს თხოვე რომ სარკე მოეწოდებინა და ისიც აი იმდენად იყო დაბნეული რომ მომაწოდა სარკე და მე ამ სარკეში საკუთარი სახე ვერ ვიპოვე. ანუ საჭესთან ჩამეძინა, გვერდზეც მეჯდა სხვა და იმასაც ჩაეძინა, ანუ როგორი მანქანა მიდიოდა სავარაუდოდ ეკლესიიდან რომ წამოვედით, იქ უკვე დაღლელობისგან პირველი იმას ჩაეძინა სავარაუდოდ და რო არ მელაპარაკებოდა, მე მეც დავდი თავი ეტყობა საჭეზე და მოხდა ისე რომ ის გადავარდა მანქანიდან და შესაბამისად ძალიან მძიმე ოპერაციები დასჭირდა რომ ცოცხალი გადარჩენილიყო და მე საერთოდ რომ მივიყვანეს ყველა სკუდარი ვეგონე, იმიტომ რომ აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო ამდენი ხანი როგორ უნდა გამეძლო სანამ მანქანა გადაჭრეს, სანამ გადმომიყვანეს ამ მანქანიდან, სანამ მიმიყვანეს ამ მანქანიდან. გონება დაკარგული მქონდა ალბათ. გონება დაკარგული მქონდა, აზრზე მოვედი, ადრენალინის. შევეჯახე, ესე იგი წინ. ესე იგი შევეჯახე ხეს 120-ით და წინა მინა მქონდა გატანილი სახით. მერე მანქანა მოტრიალდა და დაეჯახა კედელს და უკანა მინაც თავით გავიტანე. სახე აბსოლუტურად და ჩეხილი მქონდა ამ შუშებისგან და ვიჯექი ეთერში, ანუ ტელეწამყვანი ვიყავი და ჩემი სახე, ზოგადად ჩემი სავიზიტო ბარათი იყო. და შესაბამისად, როცა ექიმი შემოვიდა და ეგონა რომ მეძინა და დედა ჩემს უთხრა რომ იცით ქალბატონო, ამას სახე პლასტიკური ქირურგიითაც არ ამგონია რომ აღუდგეს, იმდენად დაზიანებული აქვსო.
დამემართა ძალიან სერიოზული ისტერიული შეტევა, რა რას ქვია, სახე არ აღმიდგება და ესე დავრჩები, როცა სახე საერთოდ არ მიჩანდა, შუშები რომ ამომიღეს სახიდან. ამას ხო ამოყვა კანი თავისთავად და ნაკერი აქ დამატეს მარტო და აქ მეტყობა კიდეც ცოტათი. არ დამჭირვებია პლასტიკური ქირურგია. მართლა. შეიძლება ითქვას, რომ ღმერთის წყალობა იყო ალბათ ის, რომ ჩემმა მეგობარმა მომიტანა მალამ, რომელიც დაამზადა სოფელში ვიღაც მოხუცებულმა ქალმა და მითხრა, რომ დილას აღამოს წაისიო და მე რა თქმა უნდა დილას აღამოს კი არა. ხო, მაგრამ ნაკერები არ დაგადეს? არაფერი არ დამატეს. ანუ იარები? იარები მაქვს დარჩენილი, ანუ რაღაც მომენტებში აქ თვალებს რომ ხუჭავ, აქედანაც შუშები ამომიღეს, ანუ ესენი მაქვს დარჩენილი. მე თვითონ ვარ დაბადებული აქ დგომაზე. აა, დგომა დაემთხვა მაგრამ. დიახ და შესაბამისად ეს ავარიაც და ჩემი მეორე დაბადებაც აღდგომას უკავშირდება და მე ძალიან დიდ პარალელს ვავლებ იმაში, რომ აი ესეთ საშინელ ავარიაში, იმიტომ რომ ჩვენ მანქანა არ გინახავს უბრალოდ, მანქანა არ იყო ოფიციალურად, მარტო სკამები იყო დარჩენილი, რომ აი ამ საშინელ ავარიაში გადავრჩი, მე რა თქმა უნდა ყველაფერს მგონია, რომ ამღამეს ძალიან დიდი დატვირთვა ქონდა ამაში რა. ორი თვე ვიჯექი, იმიტომ რომ დაწოლა არ შეიძლებოდა, მეოთხე ხარისხის ტვინის შერყევა მქონდა და შესაბამისად, ნუ აი განძრევა არ შეიძლებოდა და ვიჯექი ესე მიჯაჭული და ძალიან კარგად მახსოვს, ჩამოვიდა ამერიკის პრეზიდენტი. გახსოვთ ალბათ ეგ პერიოდი? ჯორჯ ბუში ჩამოვიდა და აი ჯორჯ ბუში ჩამოსვლა და ჩემი ატყდომა, რომ გამიშვით ამ საავადმყოფოდან და აღარ შემიძლია და სად მიდიხარ, ყველაფერი გადაკეტილია, მეუბნებიან, მეთქი არ მაინტერესებს, ბუში ჩამოვიდა, მეც უნდა გავიდე, თავისუფალი უნდა ვიყო, ნუ მოკლედ და ბოლოს უკვე ისეთ ისტერიკა მქონდა, რომ ხელწერილი დამაწერინეს, რომ თმას არ შევიღებავდი. თავში მქონდა ძალიან ბევრი ჭრილობა და არ შეიძლებოდა და რომ ეთერში არ დავბრუნდებოდი, იმიტომ რომ არც დასხივება შეიძლებოდა და არც ჯდომა დიდი ხანი ამ ხელით რა და აი ამ შემთხვევაში გაგიშვებთო და მე რა თქმა უნდა ხელი მოვაწერე და პირველი რაც გავაკეთე, გავიქეცი სალონში თმაშები. ხა ეგ უნდა მეკითხა, თმა ხوار შეიძლება მეცკი. და საღამოს უკვე ეთერში ვიჯექი. სადაც დამირეკა ჩემმა ექიმმა. და გაგლა. პირდაპირ ეთერში დამირეკა შემაერთეთო, ესე. შემაერთეთო. ეგ სასწრაფოდ შემაერთეთო და რო შემაერთეთ ჩემს ექიმს. ჩვენი ხელწერილის შინაარსი მინდაო რომ მომიყვეო პირდაპირ ეთერში, ესე მითხრა და ნუ მეოთხარი რომ იცით რა არის მეოთხარი, ჩემთვის იმდენად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო უკან დაბრუნება და ისე მიყვარდა ჩემი საქმე და ისე ვიტანჯებოდი ორი თვე რომ აი ესე უმოქმედო და ესე ვიყავი და ვერაფერს ვერ ვაკეთებდი, რომ მეოთხარი თქვენ ჩათვალეთ, რომ ესე ხარასაც ვაკეთებ არის ჩემი ჯანმრთელობისთვის აუცილებელი პირობა, თქო და კი ბატონო, დავრჩი ეთერში. მეცხრე შეკითხვა. თქვენი სატელევიზიო კარიერა სულელურმა გადაწყვეტილებამ დაასრულა? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ამას რა სულელური გადაწყვეტილება მიიღე? ეს იყო ჩემს ცხოვრებაში ყველაზე არასწორი გადაწყვეტილება, შეიძლება ითქვას. იმ პერიოდში ვიყავი პირველ სტერეოზე, ყოველ დღე ეთერში ვიყავი და მქონდა სრული თავისუფლება. მოკლედ დედოფალივით ვცხოვრობდი ამ ჩემს პირველ სტერეოზე და რა მოხდა მერე? ერთ შენი დღეს გადავწყვიტე, რომ მე აქ ჩემი თავი ამოვწურე და წავედი. შეხედე? საწახვედი. არარსებულ სივრცეში გავედი. იქ სადაც მეგონა რომ ყველაკარი ღია იქნებოდა, ყველაკარი დაკეტილი აღმოჩნდა. ეს ალბათ თავისებური კარმაც არის. რომელი კარები გინდოდა ყოფილიყო ხი? ნებისმიერი ტელევიზიის. ეს იყო უბრალოდ თავში ავარდნის პერიოდი, შეიძლება ითქვას. ალბათ ეს იყო ამბიცია, არა ჯანსაღი ამბიცია. 2007 წელს მე ვარ ყველა ეთერში სტუმრად. როგორი კარმაა, იცი რომ არც მაკარგინებს ამ აქტუალურობას, რომ ჩავქრე და საერთოდ აღარ ვჩანდე. მე თვითონაც არ ვიცი როგორ ხდება ეს, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ეთერში არ ვზივარ ისე, აი ესეთ პოპულარობას ვინარჩუნებ. მე თვითონაც არ ვიცი მართლა რატო არ ეს. არ არის წამყვანი იყო ხო ხა პოპულარობა? არა, ბევრი წამყვანი იყო იმ პერიოდში ჩემს ირგვლივ, ვინც დღეს სახელი და გვარი არ ახსოვს. ხო, დაკარგე. მართლა ბევრია ესეთი, ვინც ხალხმა უბრალოდ დაივიწყა.
აი როცა დღეს მედია პლურალიზმია და რასაც ქვია, რა ვიცი, ყველანაირი ტიპის მედია საშუალებაა გახსნილი მიმართულებებს გულისხმობ, აი ამ შემთხვევაში შენ არ გადაცემა, რისი ბრალია? შეიძლება ეს დრო დადგა უკვე და დიდი შანსია რომ დაუბრუნდე ეთერში ამჯერად ისევ ჩემი გადაცემით. სუპირველად რომ მივუტანე გადაცემა მერაბ სეფაშულს, ჩვეულებრივად ისტერიკა დაიმართა რომ მე ამას ეთერში არ გავუშვებ, ძალიან სკანდალურიაო. მაგრამ მე საცდელი ეთერით მივხვდა რომ გადაცემამ გაამართლა. მე ვფიქრობ რომ ჩემი დაბრუნება ეთერში, სადაც არ უნდა დაუბრუნდე, თავის სიტყვას მაინც სიტყვის და თავის სათქმელს დადებს. კი ბატონო, მე მინდა გისურვო შენ წარმატებები, კიდევ მინდა გისურვო აი ამ ხელა პროექტის შემდეგ, რასაც ქვია შენი 4 შვილი, სატელევიზიო პროექტიც გაგიკეთებინოს. მე 10 შეკითხვის დრო დგება. ყურადღება. მშობლების დაშორება თქვენი ბავშვობის ტრაგედიაა? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. ძალიან დიდი ტრაგედია იყო ჩემს ცხოვრებაში, ჩემი მშობლების დაშორება იმ ასაკში და ამიტომ მე ჩავიფიქრე, რომ მე მექნებოდა ისეთი ოჯახი, რომელიც არასდროს არ დაინგრეოდა. ცივილურად დაშორდნენ თუ? ძალიან ცივილურად დაშორდნენ, მაგრამ ჩემთვის თვითონ მათი დაშორება იყო იმდენად ტრამბული, ზოგადად და ეს გარდატეხის ასაკში ალბათ ზოგადად ყველა ბავშვისთვის ძალიან, არა მარტო გარდატეხის, პატარებისთვის, საერთ ბავშვებს ძალიან ცუდად გადააქვთ აი ეს მშობლების დაშორების მომენტი. პატარა ისტორია მინდა მოგიყვე, რომ ჩემი შვილი მე და ჩემი ქმარი ახალ წელს ასეთი ის გვაქვს ხოლმე, რომ მივდივართ ჩემს დედამთილთან და მამამთილთან ბავშვებით. ჩემმა ქმარმა დალია და სასეირნოდ გავედით გარეთ და ეტყობა შეგვაგვიანდა და ჩემმა დედამთილმა აი მე ნეტავ ხუმარ იჩხუბესო, ანუ რახან ნასვამი იყო გადაწყვიტა, რომ შეიძლება და გვეჩხუბა და ჩემმა შულმა უთხრა, რომ ვიზე იძახი დედიკოზე და მამიკოზეო და ხო, ეგენი არ ჩხუბობენ. ანუ არ ყოფილა შემთხვევა, რომ ჩვენ ოქროს წესი გვაქვს ჩვენ საერთოდ, ახლა არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ჩვენ ბავშვების ყური, სადაც მიწდება იქ რაიმე თუნდაც ხუმრობით ერთმანეთისთვის ხმა აგვეწია. ხვდები, ანუ ჩვენ თუ რაიმე გვაქვს სალაპარაკო, ცალკე ვართ ოთახში, კი. ახლა ამას გაიგებენ გადაცემიდან ბავშვები. ამ შეკითხვაზე არ ვაყურებინებ ხა. თქვენც მოესწარით ნინო ამ პერიოდს თუ პატარა იყავით? თქვენთვის თუ იყო ტრავმა? მე მაშინ გადავწყვიტე, რომ არ დავოჯახდებოდი არასდროს. ო, რეფსვის მე. ნინო, აი ეს გითქვამს მამისთვის ან დედისთვის, ოდესმე? ხედავენ, იცი? აა, საუბრებიც გაქვთ ხოლმე ამაზე? ხო, იმიტომ რომ უნდა. ჯერ პატარა ხარ, მაგრამ ანუ საქართველოში ხო ისეთ როგორ არის, ანუ უნდათ რომ დაოჯახდე. ანუ რაღაცა დოგმაა რომ უნდა დაოჯახდე, აუცილებლად ისე ბედნიერი ვერ იქნები, რატომ? და შენი პასუხი რა არის ამ შეკითხვაზე? არა. ვერ იპოვა ჯერ ის, ვისთანაც მიხვდებოდა რომ დედაჩემი და მამაჩემი ერთმანეთს არ იცნობდნენ, ცოლად რომ მოიყვანა. ხო. მოიტაცა. არ იცნობდა მამაჩემს. მანქანაში რომ ჩატენეს, დედაჩემი იყურებოდა ვინ რომელია ჩემი ქმარიო, ფიქრობდა. ხო, ვერ წარმოგიდგენია დღევანდელობაში 2021 საუკუნეში. ეს ამაში დანაშაულია დღეს ეს ყველაფერი. ხო, და შესაბამისად ესეთი ოჯახები ალბათ უფრო ადვილად ინგრეოდა ამ გადმოსახედიდან, უკვე კი ხვდები რაში იყო საქმე, მაგრამ ბავშვისთვის ზოგადად ძალიან ძიმეა აღიქواس. აი ეს ნგრევა ხვდები, ანუ აი ამ ნანგრევებში რო არ მოყვეს, ამიტომ აუცილებელია მისი დაცვა. მე 11 შეკითხვის დრო დგება და კრედიტბანკისგან ამ შემთხვევაში 5000 ლარი გერგება შენ და მე ვნახოთ მოიგებ თუ არა და მე დაიტოვებ თუ არა თუ გააგრძელ. ყველაფერი წინ გვაქვს. გადამწყვეტი მე 11 კითხვაა. თქვენი მეუღლის თაყვანის მცემელ ქალებს თქვენი ეშინიათ? კი. ეს პასუხი არის. საშიშია ესე. სიმართლე. მიულოცავ ამ სიმართლეს. იცი რა, მეორე ეტაპი გადალახე და 5000 ლარი მოიგე. იმის წყალობით რომ აღიარე რომ შენი ეშინიათ მეუღლის თაყვანის მცემელ ქალებს. ზოგადად ჩემს ხასიათს თუ დააკვირდები, როგორი ხისტი ხასიათი მაქვს და როგორი პირდაპირი ვარ და როგორი უშიშარი ვარ ნებისმიერი თემის მიმართ. წერვაც ხა? მახსოვს ადრე გადაცემაში. ადრე უფრო ვიყავი კი. წერვა ცოტა ის ტინეიჯერული სტატუსია უფრო შეიძლება ითქვას. ბევრი
რეალურად უფრო საშიში ვარ ვიდრე წერვა, შეიძლება ესეც შევაფასოთ ჩემი ხასიათი. იმიტომ რომ რამდენად გაწონასწორებულიც ვარ ზოგადად ცხოვრებაში და რამდენად ესეთი შვიდი სტატუსი შეიძლება მქონდეს და რამდენად შეიძლება არ მივაქციო ბევრი რამე გავატარო ირგვლივ. ერთმა ციტალმა ხაზმა შეიძლება ისეთი აფეთქება გამოიწვიოს. ვინ შეგიშინებია პირდაპირ გეკითხები? აა, ხალი არ შემიშინები, იმიტომ რომ არ ყოფილა ეგეთ შემთხვევა, ჩემი ქმარი ყოფილა შემთხვევა, როცა მაკითხებს მის პირად მიმოწერას, როცა ვიღაცა წერს, რომ როგორი წარმოსადგენი გარეგნობა აქვს და რა კარგად გამოიყურება და ამ შემთხვევაში მე მადლობას ვუხდი მათ, რა თქმა უნდა. მეც ესე ვფიქრობ, როგორ შეიძლება ესე დროს ედაო. მაგრამ ყოფილა შემთხვევა, როცა ბულინგით შეეხნენ ჩემს ოჯახს. შეხედე, როცა მე მაბულინგებენ, პრობლემა არ მაქვს. იმიტომ რომ უკვე აღიხსენი, რომ მათი აზრი ჩემთვის საინტერესო არ არის, მაგრამ როდესაც ისეთ ციტალ ხაზს გადადიან, რომ ბავშვებს ეხებიან, აი მან შემიშინებია, მომიძებნია. კი, შეხვედრივ. კი, შეხვედრივ ვარ. ეს იყო სტუდენტი ბიჭი. მე ზოგადად მეგონა რომ გოგოსთან მივდიოდი, იმიტომ რომ გოგოს სახელი და გვარითი. სინამდვილეში იყო ბიჭი, რომელმაც მითხრა, რომ ნუ აი ძალიან შეეშინა, რომ დამინახა, ნუ ძალიან გამოვიდა წყობიდან, დავინახე ადამიანი, რომელიც ჩემს თვალწინ დაიშალა ჩვეულებრივად და აცრემლებული თვალებით მეუბნებოდა, რომ ჩემნაირი სიტყვას აღარ დავასახელებ რა იხმარან. ჩემნაირი რამდენიც დაგიწერს კომენტარს, ყველას მისდევთ კომენტარს. ფათაშორის ეხა საინტერესო რა მოყევი ადამიანებს, რომლებიც სოციალურ ქსელში იწერებიან ამ კომენტარებს. მათ არ მიაჩნიათ, რომ ისინი რაღაცა ცუცს აკეთებენ. და გეტყვი რატომ? ან მათ მიაჩნიათ, რომ ეს არის რაღაცა თავისუფლება, აზრის გამოხატვის თავისუფლება, სადაც მოსულა რა, ანუ იმიტო გაქვს შენ საჯარო სივრცეო, ერთმა ადამიანმა მითხრა, რომ მე შემიძლია რაც მომინდება ის დავწეროო. ანუ აი ხო მორალზე უკვე ლაპარაკი ზედმეტია და რასაც არ გეტყო და პირდაპირ ამას ბედავს, რომ ვირტუალურ სივრცეში გაბედოს. და მე ვფიქრობ, ვერ ხვდებ, ვერაცნობიერებენ თუ რამხელა დიდ აგრესიულ ბოროტ აზრებს აფქვევენ ხოლმე რა. ეხლა მე მაინტერესებს 5000 ლარი გაქვს მოგებული 4 შვილის დედას და რას აპირებ? გააგრძელებ 10000 ლარისკენ სვლას თუ 10000-ისკენ სვლა ნიშნავს უფრო მეტ ღელვას და დროის ამბავშიც მოკლედ ვიჭედები. ასე იგი ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა დავემშვიდობოთ ხატიას, გილოცავ 5000 ლარს, ნინოს დიდი მადლობა და გემშვიდობებით მომდევნო სამშაბათამდე. ნახვამდის.